Amerikeli senatorebi Baltiis kveqnebs pirdebian, rom Donald Trumpis administratsiis pirobebshi Amerika gaagdzeles mat mkhardaჭერას da rusuli saptqisgan datsvas. Senatori John McCain-i regionaluri turis parklebshi Tallinnshi premier Yuri Ratas shekhvda da sitqvit gamovida. Respublikelma senatorma ganatsxada, rom Rusetis kibershetevebis da Ukrainashi Moskovis kmedevebis gatvalisწინebit Amerikis da Baltiis kveqnebis shoris mchidro kavshiri kidev upro mnishnelovania. Ფიქრობ, ესტონეთში ამერიკელი სამხედროების ყოფნა იმის დასტურია, რომ ჩვენ რონალდ რეიგანის პრინციპების ერთგული ვართ. და ვფიქრობ, რომ სიმტკიცეს მშვიდობის მოტანა შეუძლია. რუსეთის სული ქცევის თავიდან აცილება მხოლოდ მტკიცედ ძლიერი ჯარის და ნატოს ძლიერი ალიანსით არის შესაძლებელი. ესტონეთი ამ ალიანსის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. John McCain ასევე აღნიშნა, რომ რუსეთი შეეცადა ამერიკის არჩევნებზე გავლენის მოხდენას კიბერშეტევების საშუალებით, თუმცა მისი თქმით არ არსებობს მტკიცებულება, რომ მოსკოვის ქმედებებმა არჩევნების შედეგებზე გავლენა მოახდინა. სენატორი McCain და მისი რესპუბლიკელი კოლეგა, სენატორი ლიცი გრამი განაგრძობენ რეგიონალურ ტურნეს. ისინი კვირის ბოლოს უკრაინასა და საქართველოში ჩავლენ.